მოგესალმებით, ეთერში ეს დასუტევი საინფორმაციო გამოშვება. დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. Საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ხსნომის გამართვას დადებით ადაფასებს. პრეზიდენტის შეფასებით უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე მნიშვნელოვანია სახელმწიფომ ყველა მისხელთ არსებული ბერკეტი გამოიყენოს. მივესალმები ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ხსნომის ჩატარებას. უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე ქვეყნის წინაშე არსებულ გამოწვევებთან გასამკლავებლად ქვეყნის ინტერესების დასაცავად და საზოგადოების სიმშვიდისთვის მნიშვნელოვანია სახელმწიფომ გამოიყენოს ყველა მისხელთ არსებული ბერკეტი, წერს პრეზიდენტი Facebook გვერდზე. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი დელეგაციასთან ერთად 5-12 ნოემბერს ვიზიტით იაპონიასა და კორეის რესპუბლიკას ეწვება. პრესამსახურის ცნობით პარლამენტის თავმჯდომარე შეხვედრებს იაპონიის წარმომადგენელთა პალატის თავმჯდომარესთან, პალატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარესთან, იაპონიის საგარეო საქმეთა საპარლამენტო ვიცე-მინისტრთან და კორეის რესპუბლიკის ეროვნული ასამბლეის სპიკერთან გამართავს. დაგეგმილია შეხვედრა იაპონია-საქართველოს საპარლამენტო მეგობრობის ჯგუფის წევრებთან. ვიზიტის ფარგლებში პარლამენტის თავმჯდომარე დელეგაციასთან ერთად ბიზნესის სფეროების წარმომადგენლებს შეხვდება. Ეს არის 12 რეკომენდაციის შესრულების ნაცვლად 12 ალიბის შექმნა, რათა შემდეგ თუ ევროკავშირის გადაწყვეტილება იქნება უარყოფითი ქართულმა ოცნებამ, ეს ალიბები გამოიყენოს ისე, თითქოს ყველაფერი გააკეთეს და ბოროტმა ევროპამ დამსახურებული კანდიდატის სტატუსი არ მოგცა. ამის შესახებ პარტია საქართველოსთვის დეპუტატმა ბექა ლილუაშვილმა პალიტრა ნიუსის გადაცემა 360 გრადუსში განაცხადა. Როგორც ლილუაშვილმა აღნიშნა, მართველი პარტიის მიზანი არ არის ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შინაარსობრივად შესრულება. Მე ვიყავი დეოლიგარქიზაციის სამუშაო ჯგუფის წევრი ჩვენი პარტიიდან. Აბსოლუტურად ყველა შეხვედრაზე გავიარეთ ეს პროცესი და ჩვენი ფუნქცია ამ პროცესში იყო ინფორმაციის გამოტანა და საზოგადოებისთვის იმის თქმა, სად მიდის ეს პროცესი და რას აკეთებს ქართული ოცნება. პირველივე დღიდან ქართული ოცნება აპირებდა ამ კანონ პროექტის დაინიცირებას, რადგან რეალურად მათ დაინახეს, რომ ის არანაირ საფრთხეს არ უქმნის მათ არაფორმალური ძალაუფლების კონსოლიდაციას, მათ შორის ეს ეხება ბიძინა ივანიშვილსაც, მაგრამ ჩემი აზრით არც ერთი კანონი კონკრეტული ადამიანის სახელობის არ უნდა იყოს. Ავსტრიის იუსტიციის ფედერალური მინისტრი ალმა ზადიჩი საქართველოს იუსტიციის მინისტრ რატი ბრეგაძესთან ერთად გაფორმებულ მემორანდუმს სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. დღეს ჩემ ქართველ კოლეგა რატი ბრეგაძესთან ერთად ხელი მოვაწერეთ თანამშრომლობის მემორანდუმს. სამომავლო ჩვენი ქვეყნები უფრო აქტიურად ითანამშრომლებენ მართლმსაჯულების სფეროში. ერთ-ერთი მიზანია, რომ ევროკავშირის სტანდარტების იმპლემენტაცია განხორციელდეს მართლმსაჯულების სფეროში და გაძლიერდეს სამართლის უზენაესობა. ჩვენ მხარს უჭერთ და ვეხმარებით საქართველოს ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესში. Ღირებული გამოცდილების გაზიარებისთვის, წერს ალმა ზადიჩი. იუსტიციის სამინისტროს ინფორმაციით უწყების დელეგაციას ადგილზე გააცნეს პენიტენციური სისტემის მოწყობისა და მართვის მოდელი, რეაბილიტაციისა და რესოციალიზაციის, მსჯავრთებულთა განათლების, სპორტისა და დასაქმების პროგრამები. იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგაძე კორნეუბურგის პენიტენციურ დაწესებულებაში მოადგილეებთან და სპეციალური პენიტენციურის სამსახურის უფროსთან ნიკა ცხვარაშვილთან ერთად იმყოფებოდა. ავსტრიასთან ასევე გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელსაც საქართველოს და ავსტრიის იუსტიციის მინისტრებმა მოაწერეს ხელი. მემორანდუმი იუსტიციის სისტემის რეფორმების სფეროში მჭიდრო პარტნიორობის გაძლიერებას გულისხმობს. ნდობის ჯგუფის ხდომაზე უსაფრთხოების სამსახურის სასწავლო ცენტრის საქმიანობის შესახებ ინფორმაცია მოისმინეს. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს პარლამენტის პრესსამსახური აუცილებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილემ შენგელი ფიცხელაურმა და სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელმა გიორგი ვაშაკიძემ სასწავლო ცენტრის საქმიანობის შესახებ კანონმდებლებს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. ხდომაზე განიცხადეს სასწავლო ცენტრის სტრუქტურა და ამოცანები, სპეციალური მომზადების პროგრამების სპეციფიკა, ინსტიტუციური შესაძლებლობები, მათ შორის ადამიანური რესურსები და მატერიალური ტექნიკური ბაზა, უწყებათა შორისი და საერთაშორისო თანამშრომლობის მიმართულებები, პრიორიტეტების და სამომავლო გეგმების შესახებ იმსჯელეს. Veravin vertser chemtkhovashi veritqis rom sakhalkho damtsvelis postze destruktsiuli opozitsiis mkhridan moçonebul kandidatebs kvalifikatsiit chamouvardebian. Magalitad Tinatin Erkvania, Ketevan Chachava an Sofio Demetrashvili. Gasaubrebis protsesma es achvena. Aghnishnuli pozitsia jurnalistebtan saubrisas parlamentis adamianis uplebada datsvis komitetis tamjdomarem Mikhail Sarjoladzem gamokhata. Sarjoladzis tkmit politikuri konsultatsiebi gaimarteba rata khondet nateli khedva tu romel kandidats aqs perspektiva imisa rom 90 khma moagrovos da არჩეული იყოს სახალხო დამცველის თანამდებობაზე. მისივე განმარტებით პოლიტიკური კონსულტაცია იმას გულისხმობს, რომ მოხდეს შეჯერება, თუ ვისზე ექნებათ წითელი ხაზი გავლებული და რომელ კანდიდატზე იარსებებს პოზიციების შეჯერების რესურსი.
Israelist am condit telecompania El 24 საქართველოს ტურისტული პოტენციალის შესახებ გადაცემებს და სიუჟეტებს ამზადებს. Telecompaniis გადამღები ჯგუფი საქართველოში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მოწვევით იმყოფება. Ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციით პრეს ტურის ფარგლებში არხის El 24 ჟურნალისტები თბილისის მცხეთას, ყვარელ სიღნაღსა და ბოდბეს ეწვევიან. Მათივე ცნობით ისრაელის მედიის წარმომადგენლება უკვე გადაიღეს ეროვნული მუზეუმი და დავით ბააზოვის სახელობის საქართველოს ებრაელთა და ქართულ ებრაულ ურთიერთობათა ისტორიის მუზეუმი. Მოსახლეობისთვის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით ჯანდაცვის სამინისტროში მორიგი შეხვედრა გაიმართა. Ამის შესახებ ინფორმაციას ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო ავრცელებს. მათივე ცნობით შეხვედრაზე რეფერენტული ფასწარმოქმნის მექანიზმები და მეთოდები განიხილეს. Შეთანხმდნენ წამლის კანონში შესატან ცვლილებებზე, რომელიც მთავრობასა და პარლამენტს წარედგინება. Წყებაში განმარტავენ, რომ ღირებულების იმ მაქსიმალურ ზღვარს დაადგენენ, რომელზე მაღალფასადაც წამლების რეალიზაცია აიკრძალება. Რეფერენტული ფასები 2023 წლიდან ქრონიკული დაავადების სამკურნალო პრეპარატებზე დაწესდება. ეტაპობრივად კი ფასების რეგულირების მექანიზმი სხვა ჯგუფის მედიკამენტებზე გავრცელდება. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Azerbaijanii მშვიდობის დღის წესრიგის ერთგულია. Am მიმართულებით მოლაპარაკებების გაგრძელება აუცილებელია და აზერბაიჯანის მზადარის ამისთვის. Ამის შესახებ აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჯეიჰუნ ბაირამოვმა განაცხადა. Მისი თქმით, სომხეთი არ პასუხობს ურთიერთობების ნორმალიზებას და ამ მიმართულებით სერიოზულ ნაბიჯებს არ დგამს. Სამხრივი დეკლარაციის პირობების საპირისპიროდ სომხური ფორმირებები ჯერ კიდევ არ არის მთლიანად გაყვანილი ტერიტორიებიდან. ნაღმებთან დაკავშირებული საფრთხე ჯერ კიდევ არსებობს და ამასთან დაკავშირებით სომხეთს არც წარუდგენია დანაღმული ტერიტორიების ზუსტი რუკები. Ucrainii შეიარაღებულმა ძალებმა გასული დღის განმავლობაში სამხრეთის ფრონტზე, ბერისლავისა და ხერსონის ტერიტორიებზე რუსული ძალების საბრძოლო მასალების სამი საწყობი გაანადგურეს. Ინფორმაციას უკრაინული მედია ოპერატიულ სარდლობას სამხრეთზე დაყრდნობით ავრცელებს. Მათივე ინფორმაციით ასევე განადგურებულია 32 ოკუპანტი და მათი საბრძოლო აღჭურვილობა. Სარდლობაში აცხადებენ, რომ გასული დღის განმავლობაში ქვეყნის სამხრეთით რუსული ძალების დანაკარგებმა შეადგინა 4 საზენიტო საარტილერიო დანადგარი, 3 ტანკი და 3 ავტომობილი. Მათივე ცნობით დაპირისპირების ხაზზე აქტიური საომარი მოქმედებები გრძელდება. ოკუპანტების ძალისხმევა მიმართული ოკუპირებულ პოზიციებზე თავდაცვისი ოპერაციების ჩატარებაზე და უკრაინის ქვედანაყოფის წინააღმდეგ სარაკეტო და საარტილერიო დარტყმებზე. Ucraina წლის ბოლომდე შესაძლოა რაკეტსაწინააღმდეგო და საჰაერო თავდაცვის ახალი სისტემები მიიღოს. Ამის შესახებ უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა დმიტრო კულებამ განაცხადა. მისი თქმით, მიწოდების შეთანხმებები განხორციელების პროცესია. Ჩვენ გვაქვს წესი, რომ კომენტარს არ ვაკეთებთ მიწოდებაზე მანამ, სანამ მომწოდებელი ქვეყანა არ გააკეთებს განცხადებას ან არ შეთანხმდებით, რომ შეგვიძლია ამაზე საუბარი. Მუშაობა ბევრ რამეზე მიმდინარეობს, დაწყებული საჰაერო თავდაცვის სისტემებიდან. Უკვე მიღწეულია შეთანხმებები როგორც პრეზიდენტის, ასევე მთავრობის დონეზე ზოგიერთ ქვეყანასთან. Არის რაღაც, რაც მომავლისთვის მუშავდება, განაცხადა კულება. Მისი თქმით, ასევე არის გარკვეული შეთანხმებები საჰაერო თავდაცვისა და რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის შესახებ, რომლებიც განხორციელების პროცესშია. Amerikii შეერთებული შტატები უზრუნველყოფს უკრაინისადმი ფინანსურ და სამხედრო დახმარებას არჩევნების შედეგების მიუხედავად. Ამის შესახებ თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში მრჩეველმა ჯეიკ სალივანმა კიევში ჟურნალისტებთან საუბარში განაცხადა. Სალივანმა აღნიშნა, რომ იგი არა სავარაუდო, არამედ გარანტირებულ დახმარებაზე საუბრობს. დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან უკრაინის დახმარება ურყევი და უდავო იქნება და მე არ ვამბობ, რომ ეს შესაძლოა, ეს იქნება. ამის მჯერად პრეზიდენტ ბაიდენსაც ამის ჯერა. Სალივანის თქმით, ასეთ პოზიციას კონგრესმენ ნებიც იზიარებენ, კერძოდ კი ორი სენატორი, რომელიც კიევს ამ კვირაში ეწვევიან, დემოკრატი კრის კუნსი და რესპუბლიკელი რობ პორტმანი. Ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.